საგამომშვიდობის ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისმგებლობა. გადაცემა ხორციელდება სამოქალაქო კამპანიის ფარგლებში, რომელსაც საზოგადოების სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურსთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია იმ კამპანიისა, რომელიც ქვეყანაში მოქმედ სამოქალაქო სექტორის საქმიანობის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. სამოქალაქო პროექტი, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. და სამწუხაროდ დღესაც COVID-19 შესახებ გვიწევს საუბარი, ყველაზე მძლავრი და ყველაზე შემაშფოთებელი გამოწვევა მსოფლიოსთვის, რა თქმა უნდა საქართველოსთვის და რა კეთდება ამ კუთხით ქვეყანაში, რამდენად მძლავრად არის ჩართული ამაში სახელმწიფო, რამდენად ადეკვატურია მისი ქმედებები, რამდენად არის მომზადებული სამედიცინო სექტორი და რაც მთავარია, როგორია მოსახლეობის განწყობა, რამდენად ვაცნობიერებთ ჩვენ საფრთხეს და მემზადებით აი COVID-19 დასაძლევად. მოკლედ ვნახოთ საზოგადოების ერთი ნაწილის გამოკითხვა, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში ჩაწერა. ყველაფერს სახელმწიფო რასაც აკეთებს დღეს და ჩვენი მთავრობა, ეს არის ორჯერ უფრო მეტი ვიდრე ევროპაში აკეთება. აი, ჩემი მეგობარი დამიკავშირდა შვეიცარიიდან და თქვა, რომ ესე იგი 60 წლის მერე კორონა ვირუსი უღებენ ანალიზზე, მანამდე არა. ესე ჩვენთან უფრო კარგათაა ყველაფერი ვიდრე ევროპაში. და ესაა ჩვენი ხელისუფლების დამსახურება ძალიან და მადლობას ვუხდი, რომ ასე კარგად და ასე ნამდვილად ისე მუშაობენ, რომ ყველა ადამიანი დაცულია. აი მე დამატებითი ღონისძიება ხარ უნდა გააკეთო. დამატებითი ღონისძიება ისაა, რომ ჩვენ თვითონ უნდა ვიყვეთ ფრთხილად. ჩვენ თვითონ უნდა ვიყვეთ ფრთხილად, ესაა ყველაზე რომ ხელისუფლება უფრო თავისუფლად იმუშაოს. საქართველოს გაუმართლა იმ ხრივ, რომ სამი უდიდესი პროფესიონალი ხელმძღვანელობს ამ საქმეს. ეს არის ძალიან დიდი პლუსი ჩვენი ქვეყნისათვის. იმედი მაქვს, რომ ეს გატარებული ღონისძიებები შედეგს მოიტანს. თავარი არის ის, რომ თითოეული მოქალაქე ქვეყნის, ქალაქის, სოფლის პასუხისმგებლობით მოეკიდოს იმ რეკომენდაციებს, რასაც იძლევა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და არა მარტო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, არამედ ჩვენი ეროვნული სამედიცინო სამსახურები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ გლობალურ პრობლემას წარმატებით დავძლებთ. თავარი არ გამოვიჩინოთ ეს უპასუხისმგებლობა, რომელიც ხანდახან გვახასიათებს ასეთ დროს დავიმორჩილოთ კანონს. აი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების, ასე ვთქვათ, საჭიროება ჩემის აზრით ჯერჯერობით არ არსებობს. ძალიან ამ ნახევარიც არ მეგონა, აი ძალიან ყურადღება გამოიჩინეს. აცხადებს კიდე ახალ დახმარებებს. მე ძალიან მომეწონა ჩემ ოჯახს. თუ არა რომ დამატებითი ღონისძიებები არის საჭირო. კი, რა თქმა უნდა. კონკრეტულად რას ხდება რა დამატებითი ღონისძიებები? მედიკამენტები, ნიღბები არ არის პრობლემები აქ ხავს. რა ვარ მომწონს, კაცო, აფასე აკეთებენ კარგად და ჯერჯერობით აწერა ვიცი. ანუ თუ არა რომ რაიმე დამატებითი ღონისძიება არის საჭირო. ჯერჯერობით არაფერი. ყველგანაა და მაგიმოდებული და ჩვენთან რო იყოს გასაკვირია, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ ყველა, ხო სწორია. ნამდვილად ვართ ფრთხილად. სახელმწიფოს მიერ გადაცემული ღონისძიებები მომწონს ძალიან მომწონს ეს გადადგმული ნაბიჯი. ძალიან კმაყოფილი ვარ და ყოველთვის ვამახვილებ თითოეული ადამიანი მაგაზე ყურადღებას, რომ არის ძალიან დადებითი ყველაფერი. აკეთებს ყველაფერს კარგად. და მადლობას ვუხდი მაგისთვის ამ ხალხს. დამატებითი ბევრი რამეა საჭირო, მაგრამ ახლა რასაც ვერ შეძლებენ, ვერ დავავალებ და თუ კი რამეს გააკეთებენ, კიდე კარგი იქნება. მაგრამ მე მადლობელი ვარ, რომ მომწონს ეს გადადგმული ნაბიჯი. ამათი რომ აკეთებენ ყველაფერს კარგად. და ჯანდაცვაში არის პირველ რიგში ყველაფერი დადებითად რა, რასაც მე უყურებ და ვხედავ. მე რასაც უსმენ მისაღებია ამირან გამყრელიძე და ცერცვაძე და პატავინაძე ისე ლაპარაკობს, იმედი მაგას პროცენტიანი. რომ ჩვენთან არ მოხდება რამე ფატალურ შედეგით, მეგონი არ დამთავრდება არაფერი. დამატებით რა ვიცი, ახლა როგორ გვარიგებენ, თუ კი ასე გავაკეთებთ ყველაფერს, მეტი მე მგონი რა უნდა იყოს, რა ვიცი.
თუ კი მოვერიდებით იმდენი რჩევას თუ მივყვებით მე მგონი ძალიან კარგი იქნება. რა ქნა სახელმწიფოსაც უჭირს და რაღაცაც გვეხმარება იმისთვისაც მადლობელი ვართ რომ ეს ბანკები რო შეგვიჩერეს და სხვა ისე უფრო უკეთესად უნდა მოგვეხმაროს. ძალიან გვიჭირს საერთოდ უმუშევრობა 10 ლარი მაქვს დღეს დავაჭრე. წარმოიდგინე რა გველის და რითი უნდა მოვემზადოთ. იმედი რისი გვაქვს ამდენად არ ვიცი. ძალიან შეშინებულებია. ვირუსზე მეტად შიმშილის გვეშინია. გომწონს განაშნა ეს მედიცინა ვაფშე მაგრათაა, კარგია. კარგია, ყველაფერი კეთდება, გადაკეტილია ყველაფერი. ხალხი ერთმანეთს ვერიდებით. ხელი არ ჩამომირთვევია არავისთვის და ეს 20 კაცი ასეთი გახლავთ მოსახლეობის ერთი ნაწილის გამოკითხვა, როგორც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა, გამოკითხულების უმეტესობა თითქმის ყველა არის კმაყოფილი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებით, გულისხმობთ COVID-19 საწინააღმდეგო ღონისძიებებით. მადლობა სამედიცინო სექტორს, ყველა ექიმს, რა თქმა უნდა, უერთდებით ჩვენი მოქალაქეების ერთი ნაწილის მადლობას და უერთდებით მილოცვასაც. დღეს თენგიზ სერცვაძე არის იუბილარი, ვულოცავთ ტელერადიო კომპანია რიონის სახელი და კიდევ ერთხელ მადლობა ამირან გამყრელიძეს, პაატაიმნაძეს და თენგიზ სერცვაძეს მართლაც და ყველა ექიმს, ვინც ეხლა იბრძვის აი ამ COVID-19-ის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა, რაზეც ჩვენმა გამოკითხულებმაც გაამახვილეს ყურადღება, ეს არის რომ ყველა ჩვენგანის მოვალეობა ეხლა არის რომ გადავარჩინოთ ერთმანეთი და გადავარჩინოთ საკუთარი ჯანმრთელობა და სიცოცხლე. დღეს ჩვენ მუშაობა მოგვიწევს ერთგვარად მითითებების და რეკომენდაციების გათვალისწინებით, ნახევრად დისტანციურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, პრინციპში სტუმრების ერთმა ნაწილმაც გამოგვიცხადა, რომ დისტანციური მუშაობის რეჟიმში მყოფებიან და ამიტომ სატელეფონო ჩანაწერებს უფრო ძირითადად მოისმენ და ვეცდებით მოგაწოდოთ ინფორმაცია რამდენიმე მიმართულებით, მაგრამ მანამ წაგიდგეთ ჩვენი გადაცემის სტუდიის სტუმარს, ლაშა ბერეკაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი, პროფესიით გიდი და პრინციპში ძალიან ასე რომ ვთქვათ, გამორჩეულად საინტერესო პიროვნება, ნამდვილად არა ვარ სუბიექტური ამ შემთხვევაში. მადლობა ლაშა პირველ რიგში სტუმრობისთვის და მადლობა ყველაფრისთვის, რასაც ბოლო დღეებში შენაი თუნდაც აი ამ მიმართულებით აჩვენებს სამოქალაქო აქტივიზმის მაგალითს დანარჩენ საზოგადოებას და კიდევ ერთხელ უნდა გავუსვათ ამას ხაზი, რამდენად მნიშვნელოვანი ახლა ყველას ჩვენი ჩართულობა ამ საერთო გამოწვევის წინაშე. მოგესალმებით, მეათე მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის, ასე უერთდება მილოცვას, რომელიც ახლა ეთერში გააშხერეთ. მადლობა ასევე შეფასებისთვის და რაღაც ვფიქრობ, რომ ძალიან გადამეტებულად არის, მაგრამ არა, რას ამბობთ? იმედი მაქვს, რომ ჩვენმა მაყურებელმაც უკვე გავამართლებთ თქვენს იმედებს, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული თქვენს მოლოდინებს, ასე რაც თავარია. აი პირველი სანამ გადავალთ თქვათ შენს პროფესიულ შეფასებაზე და მე მახსოვს მათ შორის სოციალურ ქსელში და პრინციპში როგორც თუ სწორად მახსოვს ამ ეთერშიც გაცილებით ადრე ჩვენ საუბრობდით რა შეიძლებოდა ყოფილიყო თქვათ საფრთხე ტურიზმის კუთხით და ზოგადად ეკონომიკის კუთხით, მაგრამ მანამ მინდა რომ იგივე კითხვა რაც ჩვენს მოქალაქეების ნაწილს დავუსვით დღეს თქვენს კითხოთ, როგორც მოქალაქე რამდენად გრძნობთ თავს დაცულად, მესმის რომ ძალიან სასიამოვნო განწყობა გაქვთ სამედიცინო სფერო ეხლა შევერთით ჩვენს მილოცვას, მაგრამ ხომ არ თქვით რომ თქვათ უფრო ქმედითი ნაბიჯები თუნდაც ამ მიმართულებით შეეძლო სახელმწიფოს გაეტარებინა? მე ვფიქრობ, რომ რასაც ახლა ეს ვატარებთ, რასაც ახლა მთავრობა ატარებს ღონისძიებებს, ალბათ დამოკმაყოფილებელი არის, მაგრამ თუ ჩვენ ამას გავატარებთ ერთი თვით ადრე და უფრო ცოტა დაგვიანებული შეიძლება გვეჩვენოს ეს ყოველივე და აქედან გამომდინარე ვისურვებდი, რომ უფრო ასე ვთქვათ, მოვლენების ფეხდაფეხ კი არ ვიაროთ და წინ გავუსწროთ ამ მოვლენებს და უფრო ანუ რა შეიძლება და თქვა კონკრეტულად უფრო მეტი იგივე ღონისძიებებს ახლა ჩვენ დღეს ვატარებთ, უნდა გაგვეტარებინოთ ჯერ კიდე ერთი თვე თვენახევრის წინ და ვფიქრობ, რომ უფრო ასე ვთქვათ მეტად ვიქნებოდით დაცული დღესდღეობით. თუნდაც საზღვრების ჩაკეტვა რაც ეტაპობრივად განხორციელდა, აი ამაზეც. ეს ყველაფერი ფორს მაჟორ ასე ვთქვათ დროს მიიღეს ეს გადაწყვეტილებები და ვფიქრობ, რომ უკვე იანვარში ეს ყველაფერი უნდა გაკეთებული იანვრის ბოლოდან მოყოლებული თებერვლის რაღაც პირველ რიცხვებში ეს ჩაკეტვა საზღვრების და ის ღონისძიებები რაც ტარდება დღესდღეობით აი თვენახევრით ადრე უნდა გატარებული იყო. თუმცა მივესალმები მაინც რასაც ატარებენ და ხედავთ რომ ჯერჯერობით სიტუაციას ხო ვიჭერთ სიტუაციას მონაცემები შევახსენოთ მაყურებელს კიდევ ერთხელ ოფიციალური მონაცემებით ამ წუთის მონაცემებით საქართველოში ყავს 33 ინფიცირებული დადასტურებული შემთხვევა, კარანტინში იყოფება 627, თვითიზოლაციაში იძულების წესით დაბრუნებული 55 და თვითიზოლაციის მაჩვენებელი პრინციპში იზრდება, შესაძლოა აი ამ წუთებშიც გადაახდეს, რომ იქ არის საუბარი ბოლო 3 შემთხვევის შესახებ, ჩვენ უბრალოდ
კონფიდენციალობაც რა თქმა უნდა ერთგვარად დავიცოთ, თუმცა უკვე დადასტურებული ინფორმაციაც არის და საუბარია კაფებარების თანამშრომლებზეც. ლაშა, სამოქალაქო აქტივიზმი არის გაცილებით მნიშვნელოვანი მაშინ, როცა საერთო საფრთხის წინაშე ვდგავართ. ექიმებიც ახლა ერთგვარად გთხოვენ, აი ჩვენს გადაცემის მეორე ბლოკში მაყურებელი კიდევ ერთხელ მოისმენს ექიმის, ასე რომ ვთქვათ, შეფასებას, ზოგადად პრევენციებს კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ საზოგადოებას თხოვნით მიმართავს ყველა ექიმი, რომ ჩვენც უნდა აქტიურად ჩავერთოთ. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და ძალიან როგორ ვთქვა, მართლა ამაღელვებელი და მე ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან შეგვცვალა აი ამ COVID-19-მა, კორონავირუსმა და ზოგადად ახალ რეალობაში გადადის ურთიერთობებიც. თქვენი მოწოდება, რომ ცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტად დაეხმაროთ საზოგადოებას და ეს იყო ძალიან ესეთი მესიჯი თქვენგან. ხანდაზმულები, ვისაც ვთქვათ, სჭირდება დახმარება, შეგიძლიათ რომ მოემსახუროთ პირადად, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ზედმეტი, ასე რომ ვთქვათ, არც საუბრობ ახლა ამაზე, მაგრამ ზოგადად მეტად რა შეიძლება კიდე ჩვენ გავაკეთოთ საზოგადოებამ. აი წინა ეთერში ჩვენ თუ გავხსოვთ ამ თემაზე საუბრობთ, აი ზუსტად აი ფორს-მაჟორულ მდგომარეობებში ქალაქს, რეგიონს, ქვეყანას უნდა გააჩნდეს სარეზერვო, ასე რომ ვთქვათ, ჯგუფები, რომელიც მსგავს ღონისძიებებში ჩაერთვებიან, ხო? აი ჩვენ ახლა თვით ორგანიზებით, ქაოტურად ვთქვათ, მე დღეს ქუთაისში დაპოსტე ვიღაცა შეიძლება ხვალ მესტიაში დაპოსტოს იგივე და მზად იყოს, მაგრამ თუ იქნებოდა ჯვარით ცდილობს, რომ ერთგვარად მოხალისებიც მოიკრიბოს. თუ იქნებოდა უკვე შექმნილი ჯგუფები, უკვე ერთმანეთს გვეცოდინებოდა ვინ რისი შესაძლებლობა გაგვაჩნია. მე მაგალითად ვთქვათ, მანქანით მომსახურებოდი ვიღაცას პროდუქტის მიდანაში, ვიღაცას ვთქვათ, შეიძლება უფრო მეტის გაღება შეუძლია და რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ ეს არ ვიცით. ანუ ჩვენ არ ვიცნობთ ჩვენს გვერდით მდგომ ადამიანებს, ვის რა შესაძლებლობა გააჩნია. შეიძლება ადამიანი უბრალოდ ზის, ახლა ჩვენ გვიყურებს და მას უფრო მეტი შეუძლია, ვიდრე ვთქვათ, მე ერთ ადამიანს აღელოს, ხო? მაგრამ ამ ყოველივეს, ანუ განსაზღვრა შესაძლებელი არის წინასწარ, ანუ ჩვენ არ უნდა დავდგეთ ფაქტის წინაშე და მე არ უნდა ვიწყებდეთ რაღაცა ღონისძიებების გატარებას, ხო? ანუ მოუწოდებ კიდევ ერთხელ შესაბამის სტრუქტურებს, მთავრობას, თუ ვინც ახლა თუ ვინც მომავალში იქნება, რომ აი მსგავსი ფორს-მაჟორული სიტუაციებისთვის წინასწარ მომზადებული ყავდეს სამოქალაქო აქტივი, ასე რომ ვთქვათ, ჯგუფები, რომელიც ჩაერთვებიან მომენტალურად ყველა საფრთხის დათმობამდე. ალბათ მაინც მთავრობის, მხოლოდ მთავრობის იმედზე ამ სეგმენტში არ უნდა დავჭერთ სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენი რო არ ვიყოთ ქაოტურები, ჩვენი ურთიერთობა რო იყოს ნაყოფიერი, უფრო სწრაფი რეაგირება რო შეძლოთ და აქვე კიდევ ერთხელ მიმართავ ყველა ჩემი მეგობრები ბევრი და გამომეხმაურან დღეს და მითხეს რომ ჩაერთვებიან თუ იქნება საჭირო და ყველას ამივლენ, ვინც არის მარტოხელა, ვისაც გადაადგილება არ შეუძლია, არის ასაკოვანი, დღეს ნახეთ რომ რეკომენდაცია გაიცა 70 წელს ზემოთ უკვე არის სურვილი რომ ისინი დარჩნენ თავიანთ სახლებში და არ გავიდნენ გადაუდებელი საჭიროებები და გამომდინარე ჩვენ ამ გადაუდებელ საჭიროებებს ვთქვათ დავეხმარებით და ადგილზე მოვუგვარებთ. ძალიან კარგი და ნამდვილად ძალიან სამაგალითო კი რასაც თქვენ ახლა ამბობთ და რაც უფრო მეტად ჩვენს შევეცდებით ყველანაირად რაც ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად ჩავერთოთ ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ ახლა ერთმანეთისთვის საკუთარი ჯანმრთელობისთვის და ერთმანეთისთვის. აი ლაშა შესაუბრობ დაგვიანებული ღონისძიებები ერთგვარად. სწორი მინიშნება რომ თქვათ იყო უფრო კოორდინირებული მუშაობა, თუნდაც საჭირო, თუნდაც ამ მიმართულებით. ერთგვარად აკრძალა ერთგვარი შეზღუდვა მედიის წარმომადგენლებისთვისაც უკვე მით უფრო ჩვენი კოლეგა ერთ-ერთი დადასტურებული და რომელიც თავადაც ეს რა თქმა უნდა არის კონფიდენციალური ინფორმაცია, მაგრამ თავადაც საჯაროდ საუბრობს ამის შესახებ. თავარის კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფება კარანტინში საჩხერეში, მოგვიანებით მის ასე რომ ვთქვათ ვიდეო ჩართვასაც მოვისმენთ, მაგრამ ყოველ ერთი ინფორმაცია, რომელსაც ახლა სანამ გადავალთ სხვა თემაზე გვეუბნებიან, გაიზარდა კარანტინში მყოფთა რაოდენობა 1108 ამ წუთის მონაცემებით 1108 ადამიანი იმყოფება კარანტინში. ერთგვარი მინიშნებები ეტაპობრივი აკრძალვა, ხომ არ ვფიქრობთ, რომ მაინც ზოგადად საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისთვის ემზადება მთავრობა, რა თქმა უნდა, არის ალბათ ან თქვენ თუ თვლით საჭიროთ ამ ეტაპზე ძალიან გამკაცრებული ზომები და საგანგებო მდგომარეობა, თუმცა მაყურებელს აუხსნათ, რომ საგანგებო მდგომარეობაც ერთგვარად გულისხმობს შეთანხმებით ღონისძიებებს, თქვათ რა სიმკაცრეს გადაწყვეტს მოცემულ მომენტში ხელისუფლება. ანუ ეტაპობრივი აკრძალვა უფრო ხედავ არის იდეალური, იმიტომ რომ ყისიერ აკრძალვას, ყისიერ საგანგებო მდგომარეობას მოიტანოს უფრო დაბრუნებულობა, შოკირება. ახლა უკვე მიჩვეულებათ, რომ აი ყოველდღე რაღაცა მკაცრდება და პირიქით არათუ მიჩვეულებათ, ვითხოვთ კიდეც რომ რაღაცები უფრო მეტად გამკაცრდეს. ანუ ჩვენ იმას კი რა ვსაუბარ ახლა ატო ესა, ატო კეთდება დღეს და არასდროს კი ანუ ამას კი რა ვამბობ, ცოტა ადრე გაკეთებული. აი იგივე კარანტინი. ანუ რას უფრო მალე გაკეთდება. იგივე კარანტინი ახსენეთ, ხო? ჩვენ შეგვეძლო განგვესაზღვრა ქვეყანას,
თქვათ სხვადასხვა ადგილებზე რამდენი საკარანტინო ზონის შექმნა იქნებოდა საჭირო და ეს დღეს კი უნდა კეთდებოდეს, თქვათ ავტობუსი რო დადგება აეროპორტში საწავით ეს ავტობუსი დღეს კი უნდა წყდებოდეს, უკვე უნდა იყოს განსაზღვრული, რომ თქვათ ამ რიცხვში ჩამოსული ჯგუფი მიდის აი ამ B პუნქტში, იმ რიცხვში ჩამოსული მიდის აი ამ C პუნქტში და თუ იქნებოდა შესაძლებლობა ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი არის დღესდღეობით სასტუმროს ბიზნესში და ძალიან კარგად მართავენ ისინი ათასობით ტურისტებს წლის განმავლობაში და მთავრობას სპეციალურ ორგანოებს შეუძლიათ მათი რესურსი მოხალისეობრივად გამოიყენონ იმისათვის რომ კარგად მართონ ადამიანების ჯგუფები რომლებიც ახლა განთავსებული არიან სხვადასხვა ადგილებში და ასე ვთქვათ დაამენეჯმენტონ ერთ სივრცეში და არ იყოს ქაოტური მათი გადაადგილება გულისხმობ კარანტინში გადასარჩენა პიროვნებად. კი ბატონო, აი ეტაპობრივი აკრძალვა სავარაუდოდ უკვე თუ სწორად ვიციმე და თქვენ უფრო ზუსტად მიაწვდით ახლა ინფორმაციას ხმელეთიცაც აქ შეზღუდვებია და სრულადაც დაიკეტება 18-20 მარტისთვის აბსოლუტურად მთელი სახეობა როგორც ვიცი ხო ერთადერთი რუმინეთ უნგრეთის მიმართულებით ბუდაპეშტი ქუთაისი არ იკეტება არ ვიცი მიზეზი უბრალოდ არ არის იმის კეროძახი რომ ჩაიკეტოს უბრალოდ არ ვიცი მიზეზი არ იკეტება დანარჩენი ყველა მიმართულებით გაჩერებული იქნება ფრენები და ამის შესახებ წერილები უკვე მიღებული გვაქვს და ჩვენი პარტნიორებისთვის გაგზავნილი გვაქვს გულისხმობ ტურისტულ სააგენტოებს ახალგარეთ და ტურისტები რომლებიც ქალაქში იმყოფებიან ან ქვეყანაში იმყოფებიან ყველასთვის დაგზავნილი გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია რომ დროულად დატოვონ ქვეყანა იმ მომენტისთვის სანამდე ჩაიკეტება უშუალოდ საჰაერო მიმოსვლა საქართველოსთან. შესაძლოა სპეცრეისები დარჩეს თქვა თუ კი მოითხოვს ამაზეც იყო საუბარი ეს ხონდარის მთავრობის პრეროგატივა პრინციპში თქვენც ალბათ თვლით რომ თუ კი იქნება საჭირო სპეცრეისები თუნდა მოხდეს მოქალაქების გამოყვანა მაგრამ სამწუხაროდ ბევრი მათგანი ჯერჯერობით მაინც იკავებს თავს იგივე იტალიიდანაც იყო საუბარი და გულისწყობა ერთგვარი ხელისუფლების მიმართ მაგრამ ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში ასევე ქართული ემიგრანტი იტალიიდან ჩავთვალთ რომ ქალბატონი ამბობს რომ ძალიან ბევრმა შეიკავა თავი მას შესაძლოა თქვა ცალჩომ და საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა მოწოდება რომ დაეტოვებინათ იტალიის ტერიტორიაზე. ორი მესეცი ქონდა მაგას თულიც არის მესმის ელემენტარული ოჯახები არის დამოკიდებული ფინანსებით. სავიზო რეჟიმის დარღვევა ერთი რომ დარღვეულია დაառნათ რომ ეს აფიშირება გააკეთა მეორეს რომ სრული ეკონომიკური მდგომარეობაც ალბათ მათი ოჯახი. ალბათ ფიქრობენ ისინი რომ იტალიაში სამედიცინო კუთხით უფრო დაცული იქნება ვიდრე თქვა იგივე სამწუხაროდ არ მიდის ასე დონეზე თქვა საქართველოში ხო ან ეს შეიძლება ეს მომოდინიც აქვს და კი და ზოგს თქვა კარანტინის გავლაც არ უნდა ამ კუთხითაც პირადად მე ჩემთვის და ალბათ ყველასთვის ძალიან არასასია მოno ფაქტები როდესაც ჩამოსული მოქალაქეები არიდებენ თავს არანდის ეგ არის მათი ოჯახებისთვისაც საფრთხე აი ამ ნაწილში კარგი იქნება თუ ხელისუფლება გაასაჯაროებდა საკარანტინო ზონებს და გამოიტანა საჯარო თქვათ სად უნდა წავიდნენ შესაძლო ჩამოსულები და მათ თუ ეცოდინებათ რომ ისინი მიდიან აი ამ პუნქტში და ამ პუნქტში მათ დავთვალოთ ეს პირობები შესაძლებელია მათ ასე ვთქვათ აღარ შეუქმნათ არ კონდეთ თქვათ ესეთი განცდა და პირიქით ჩამოვიდნენ და პირიქით მოისურვონ თქვათ ამ თუ იმ ადგილებში გადაადგილებას და კარანტინის ზონაში ყოფნა და ვფიქრობდი რომ ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი პრევენციისთვის და ადამიანების მოტივაციისთვის რომ უფრო მოხალისეობრივად ჩამოსულიყვნენ და თავიანთი საკარანტინო ვალი როგორც ახლა უკვე ეს დღესდღეობით ასე ვთქვათ მიღებული არის მოეხადათ სრულყოფილად და თუმცა არიდებაც არის ძალიან ცუდი ძალიან იოლად რომ თქვა ჩვენ გვესმის ადამიანები არიან თავიანთი შიშები აქვს თავიანთი მაგრამ საფრთხე დანარჩენი საზოგადოებისთვის პირველში მათი ოჯახებისთვის თავად უნდა იყოს საჯარო ამ მიმართულებით რომ ადამიანებს ეს საფრთხე და შიშები მოუხსნან და დატოვონ ასე ვთქვათ თავიანთი გადაწყვეტილების პირისპირ რომ აი იქ თუ წავდნენ არ იქნებიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში პირიქით იქნებიან კარგ მდგომარეობაში და მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას მე ჩემი აზრი ესეთი არის კარგით ეკონომიკურ საფრთხეებზე ტურიზმი და ჩვენი ქვეყნის და ქალაქისიც ერთ-ერთი ალბათ არა ერთ-ერთი მთავარი განვითარების შანსი და ზოგადად შემოსავალი არის ტურიზმი თქვენ ამაზე რა თქმა უნდა არაერთხელ ისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ ძალიან დეტალურად ვისაუბროთ აი ეს საფრთხები რაც მე ვახსენე ეს თქვენ პრინციპში მანამ საუბრობდით მაგრამ მანამ მომისმინოთ ეკონომისტის მოსაზრება ლევან ოყრეშიძე რას ფიქრობს ზოგადად რა შეიძლება კორონავირუსმა დატოვოს სოფლიო ეკონომიკას ასე რომ ვთქვათ რა დათქმა შეიძლება მიაყენოს და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკაზეც ამდენად გავლენას მოახდენს აღნიშნული პანდემია კორონავირუსი 2020 წლის ეკონომიკურ და გლობალურ მასშტაბით ჯერ კიდევ ნადრევია, რადგან ჩვენ ზუსტად ვერ პროგნოზირებთ ამდენად გაგრძელდება პანდემია, ამდენად წვავი იქნება ის სხვადასხვა ქვეყნებში, თუმცა არსებული მონაცემებით თვალსახაა უკვე რომ ნეგატიური გავლენა ექნება და ეს გავლენა იქნება არსებითი. ნავარაუდებია რომ ეკონომიკის და სოფლიო მასშტაბით განახორციელება და ეს დაახლოებით 2-დან 3 ტრილიონამდე დანაკარგი იქნება გლობალური ეკონომიკისთვის თუ კი
ყველაზე ნეგატიური სცენარს გავითვალისწინოთ, როდესაც მთელი მსოფლიო მასშტაბით იქნება მწვავე ფორმა პანდემიისას. თავის განაცხადია, იქნება გამომდინარე, რომ საქართველოს არის პატარა და ღია ეკონომიკა, სახელმწიფოს ჩვენს ეკონომიკაზეც, განსაკუთრებით იმ ინდუსტრიებზე, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული მგზავრთა ნაკადთან და სხვადასხვა ქვეყნებთან ურთიერთობას. მათ შორის უპირველეს ყოვლისა გულისხმობთ ავიამომიმოსვლას და აგრეთვე გულისხმობთ იმ საწარმოებს, ვინც ოპერირებს ტურისტულ სფეროში. ზოგადად თუ ვისაუბრებთ გადაცემაზე დაწევა, ზოგადად არის პოზიტიური ნაბიჯი, თუ კი გვინდა რომ მოახდინოთ ეკონომიკური აქტივობის სტიმულირება, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მივუყვებით, ამის გაკეთება იქნება საკმაოდ რთული. თუ იმას გავითვალისწინებთ აგრეთვე რომ დეფიციტური ხარჯვა ბიუჯეტის შეიძლება უფრო დიდი რისკების მატარებელი იყოს. ამასთან ერთად აღსანიშნავია, რომ თუ კი ჩვენ გადავწყვეტ გადასახადების შემცირებას, ამ შემთხვევაში უნდა მოყვეს ამას პარალელურად აგრეთვე არადეფიციტური ხარჯვა, ანუ ბიუჯეტის ხარჯების შემცირება, რომ არ მოხდეს ჭარბი დეფიციტის არსებობა საბიუჯეტო სექტორში, რადგან სახელმწიფო ბიუჯეტის ფინანსებში, რადგან ეს დამატებითი პრობლემებს წარმოქმნის ასეთ ვითარებაში. კიდევ ის თქვათ შეიძლება რეალურად ახლა ალბათ უფრო კონიუნქტურული იქნებოდა კონკრეტულად იმ ინდუსტრიებზე დახმარება, მათ შორის საქართველოს შერავათებისა და სხვადასხვა სახის პრეფერენციების მინიჭებით, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდება ამ ვირუსით, ასე ვთქვათ, და მასთან დაკავშირებული ეკონომიკური სტაგნაციით. უპირველეს ყოვლისა გულისხმობ საფრთხეულ და ისე ტურიზმის სექტორს და აგრეთვე სატრანსპორტო სექტორს, კერძოდ საავიაციო კომპანიებს, ავიაკომპანიებს, რომლებიც ოპერირებენ საერთაშორისო ბაზარებზე. ასეთი გახდათ ეკონომისტის მოსაზრება პრინციპში ლევან ოყრაშიძის მსგავსად არაერთი ეკონომისტი მათ შორის მსოფლიო მასშტაბითაც და ამას რა თქმა უნდა უცხოური პრესის მეშვეობითაც ვეცნობით ვერ ვარაუდობ ჯერ რა შესაძლო უკოსვა და რა შესაძლო დარტყმები რა თქმა უნდა მძიმე მოიტანოს მსოფლიო ეკონომიკაზე და მათ შორის საქართველოშიც და მით უფრო ეს დაარტყამს მგზავრებთან შეხებისა და ტურიზმის სეგმენტს როგორც ეკონომისტებიც ამბობენ. ეხლა კიდევ მოვისმინოთ იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი სტატო ლილუაშვილის მოკლე კომენტარი ასევე დისტანციური ჩაწერით, რამდენად შეცვალა და თქვათ რა შეაფერხა აი ამ კორონავირუსმა იმერეთში და ქუთაისში ტურისტების ნაკადის კუთხით. დაფიქსირდა კორონავირუსი ისე რა თქმა უნდა დაიწყო კლებამ და უკვე ვიცით გუშინ და დღეს რომ ძირითადი მმართველები დაწინებდა ქუთაის აეროპორტში ყველა მმართველობა თითქმის შეწყობილია დროებით და რამოდენიმე რეისი ქრინავს სულ ბუდაპეშტის რეისს ველოდებით და რეალურად მიწევს დახვეწა აეროპორტში ამგზავრებისთვის და უმრავლესობა 90% არიან საქართველოს მოქალაქეები და დანარჩენი უცხოელი მოქალაქეები, რომელსაც ნაკედი ქონათ ბილეთები და ველოდებოდ მაგალითად გუშინ 162 კაცი ჩამოვიდა რეალურად 25 კაცი ქართველი დანარჩენმა თავი შეიკავა, იმიტომ რომ უწევთ სავალდებულოდ 14-დღიანი კარანტინი და უცხოელი მოქალაქე რომელიც სამოგზაუროდ მოდიოდა ქუთაისში აღარ მოდის და რჩება თავის ქვეყანაში, იმიტომ რომ უწევს 14-დღიანი სავალდებულო კარანტინი. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იმოქმედებს როგორც ტურიზმის სექტორზე, ასევე ეკონომიკაზე, მაგრამ მთავარია ჯანმრთელობა და უსაფრთხო ადამიანების და მე ვიფრიშოთ და ვიზრუნოთ ეკონომიკურ და ტურიზმის დამოსწორების გზებზე. ეს მიიღო მთავრობა ეწოდება ხვალიდან 2 კვირის განმავლობაში ყველა უცხოელი მოქალაქეში ჩაკეტილება ჩვენი საზღვრების საჰაერო და სახმელეთოს. რეისები იმუშავებს როგორც აქვს ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველა ქართველი ვინც სურს გამოთქვამს ქვეყანაში დაბრუნებას, საქართველოს ოდემულია დააბრუნოს და იმუშავებს სპეცრეისები. თუმცა ჰოლანდიის მმართველები ჯერ ფრინავს ქუთაისის აეროპორტში და ასევე ფრინავს რამოდენიმე რეისი ბუდაპეშტში მოფრინავს დღეს კიდე. ახალი ტურისტები ფაქტია რომ ვეღარ ჩამოვიდიან რეალურად ვინც არიან ადგილზე ტურისტები, იმათ უკვე ნასარგებლები აქვს ჩვენ მოსახლეობებს და არო თითქმის აღარ არის ტურისტები, რომელსაც ჭირდება რაიმე ჩვენი დახმარება და საინფორმაციო უზრუნველყოფა.
ეს გახლდათ ტატო ლილოაშვილის იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაცია და ლაშა რა სიტუაცია გვაქვს თქვათ უშუალოდ ქუთაისში ტურისტებთან მე ვნახეთ სოციალურ ქსელში თქვენი ფოტო ტურისტებს ხვდებით ხო აეროპორტში აი რა ხდება პრინციპში ესეც ალბათ შეწყდება რა ხდება ამ მიმართულებით და მე ზოგადად რისკები რაზეც თქვენ საუბრობდით და რა დატყმა მიაყენა ამან აი ტურიზმის სფეროს ქუთაისში კეთილი ანუ ორი დღის ეკონომიკური რეკომენდაციები ესეც მინდა რომ მოვასწროთ კეთილი ანუ სადღაც ორი დღის წინ როცა გამოცხადა რომ მომდევნო 4 ქვეყანას და ევროპის მიმართულებით დაიხურა საქართველოს და ფრენები შეწყდა უკვე ამ დღიდან ჩვენ უფრო მეტი ჯავშენის გაუქმება მივიღეთ ვიდრე მანამდე მოდიოდა ხო თუ ღებულობთ მაგალითად მაისის პერიოდამდე ჯავშნების გაუქმებას და ვიცოდით რომ უკვე გაზაფხული ჩვენთვის უკვე ამოვარდნილი იყო ტურისტული სეზონიდან და უფრო გეგმავდით თქვა ზაფხულიდან გააქტიურებას უკვე ამ პერიოდიდან მოყოლებული დღეის მდგომარეობიდანაც მოყოლებული უკვე ჩვენ ველოდებით რომ ჯავშნების გაუქმებას მივიღეთ ალბათ ზაფხულზე და ამას მოყვება ალბათ შემოდგომაც სამწუხაროდ ანუ ივნისი უკვე თითქმის 90% გაუქმებული გვაქვს რაც ძალიან ცუდია რა თქმა უნდა მით უფრო როცა მეცნიერები ამბობენ რომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება ხო ან დამაიმედებელი ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის ან კონკრეტული მესიჯი არ წამოსულა მედიცინის მუშაკთა მხრიდან რომ აი ამ პერიოდიდან მოევლება ამ საკითხს და შესაბამისად ადამიანის ბუნებრივი რეაქცია არის ის რომ ისინი თავს იზღობენ და ჯავშენს აუქმებენ ჩვენ ამის შესახებ ჯერ კიდე იანვრის თვეში წერდით რომ ჩამოთვლილი ქონდა აბსოლუტურად ჩვენ პოსტირად თუ გახსოვთ ანუ ყველა ტურისტში ჩართული ადამიანს შეექმნებოდა საფრთხე და საფრთხე შეექმნებოდა აი თანმიმდევრობით ქონდა წამოწერილი და მაშინ მახსოვს რამოდენიმე ტურისტული ცენტრის წარმომადგენელმა რაღაც ირონიით მომიხსენია რომ ნუ თესავ პანიკას ანუ კარგი იქნებოდა რომ ჩვენ უკვე მაშინ სწორი მესიჯები გაგვეგზავნა სექტორისთვის და იმ ადამიანებს ან იმ ორგანიზაციებს ვინც მაშინ ღებულობდა ახალ სესხებს უფრო მეტ თანხებს ხარჯავდა რაღაც ისეთ საჭიროებებში რომელიც იმ პერიოდში შესაძლებელი იყო გადავადებულიყო ან ის ადამიანები სხვანაირი ქცევას გამოიმუშავებდნენ და აი ამ დიდ ფინანსურ დანაკარგებს ისინი ეხლა არ მიიღებდნენ და ძალიან ცუდია რომ იანვრიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე არც ერთი ტურისტული ცენტრი და ტურიზმის დეპარტამენტი არც ერთ დონეზე არ შეხვედრია სამწუხაროდ ტურიზმის სექტორის ჩართულ ადამიანებს კი უბრალოდ მე სასტუმროს ვერ დავასახელებ რამდენიმე მოგვწერა კიდეც რომ აი სასტუმროში მოაგვარა ერთგვარად ტურისტული ინფრასტრუქტურა აი მისასვლელი გზა რაც არის საჭირო და სამწუხაროდ სესხით გააკეთეთ თქვენ როგორც არ უნდა შეთვალყი არ სასტუმროს დასახელების და ძალიან დიდი პროცენტით ასე რომ ვთქვათ ვალი დაედო. აი ამ შექმნილ მდგომარეობას რომ შეხვედროდან ირონიით აი ნუ გეშინიათ ხალხო მალე გამოსწორდება მდგომარეობა ეს ეთისქვე დამაიმედებელია შეიძლება პოზიტიურ სიგნალს აგზავნი მაგრამ ყოველ შემთხვევაში დათური სამსახური გაუწია ამ ყოველი და კიდე რა შეიძლება და თქვა რაზეც ახლა არის საუბარი აი გადასახადების შემცირება არის ერთგვარად საშეხავათო პერიოდი ეს რამდენად არის თქვათ რეალურად შვება ასე რომ ეს იყო ერთგვარი ასე ვთქვათ დადებითი სიგნალის გაგზავნა ბიზნესისთვის რომ ისინი არ ჩავარდნილი იყვნენ ჩვენ არ ჩავარდნილი ყავთ უფრო მეტი შეკულ მდგომარეობაში რომ ერთის ხრი შემოსავალი არ გვაქვს მეორეს ხრი არ გვეფიქრა კიდე გადასახადებზე ან ეს ნაწილი მოგვეხსნა გადაგვივა და კი ბატონო კარგი არის მაგრამ არის ბევრი საკითხი დარჩენილი რომელიც მოითხოვს სწრაფ გადაწყვეტას და სწრაფ ასე ვთქვათ დამიჯების გადადგმას მაგალითად რა არის უფრო მნიშვნელოვანი კი ბატონო ჩამოთვლი მაგალითად შექმნილ მდგომარეობის გამო ტურისტულ ცენტრებს იგივე იმერეთის ტურიზმის ცენტრს რომელსაც 10,000 ლარს ხარჯავს იგივე გამოფენებში მონაწილეობაზე ასევე ვთქვათ კონფერენციებზე ასევე ვთქვათ ფესტივალის ჩატარებაზე ეს ყოველივე ასე ვთქვათ არის უკვე გაუქმებული ანუ ფაქტობრივად ეს ღონისძიებები ვეღარ გაკეთდება შესაბამისად ისე როგორც იმერეთის ტურიზმის ცენტრს ასევე ტურიზმის დეპარტამენტს საჭირო ტურიზმის დეპარტამენტს სხვა ტურისტულ ცენტრებს ეს თანხები აქვს დაზოგილი 10,000 ლარი მილიონამდე ლარი და მეტი ასე ვთქვათ ამ ორგანიზაციებს დაეზოგა შესაბამისად ჩვენი თხოვნა არის მათ მიმართ რომ ეს დაზოგილი თანხები რომელსაც უკვე ვეღარ ვახმართ სარეკლამო ღონისძიებებს თვითონ არის დაპაუზებულებს გავს საგამოფენო სივრცეებში მათ მონაწილეობას უმჯობესია აი ახლა ეს პერიოდი გამოვიყენოთ სწორად ანუ ეს მიმართოთ ტურისტული ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად ჩვენ ქალაქებში ჩვენს რეგიონებში ქვეყანაში ზოგადად და უფრო მეტი მომზადებულად შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩვენ ამ წინადადებით კიდევ ერთხელ წავდგებით სხვა ეთერებით სხვა სოციალურ
ბრიუქსელის საშუალებით და მათ კიდევ ერთხელ მიმართავთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც მოლოდინი მათგან რომ მოგვისმენენ და ამბის გადადგამენ ჯერჯერობით მათი მხრიდან არანაირი კომენტარი ამაზე არ გაკეთებულა. ასე ჩვენი რეკომენდაცია არის ჩვენ უნდა მოვემზადოთ პოსტ ასე ვთქვათ ვირუსული პერიოდის ნელ-ნელა უნდა დაიწყოს ისე სფერო დასტაბილურდა. ჩვენ უნდა გავეხედოთ 3-4 თვის შემდეგ რა იქნება და ჩვენი რეკომენდაცია არის მუზეუმებზე ასე ვთქვათ დაცულ ტერიტორიებს ააგეთოს მიმართ რომ ხომ არ აჯობებდა რომ გაგვენულებინა ან შეგვემცირებინა მინიმუმამდე გადასახადები ტურისტულ ობიექტებში შესასვლელი ბილეთების ღირებულება იქიდან გამომდინარე რომ როდესაც ეს ვირუსი გადაივლის ტურისტებს გაუგზავნოთ პოზიტიური მესიჯი რომ აი საქართველოს ანულებს გადასახადებს და შეუძლიათ რომ რას გამოიწვევს ახლა ეს ეკონომიკის ეკონომისტები გვპირდებიან ოდნავ ღარიბი ვიქნებით ყველა დედამიწის მთელი მოსახლეობა ამ ვირუსის გადასვლის შემდეგ ჩვენთან ჩამოდიოდეს ეს ბიუჯეტური ტურისტები ამის პრობლემა გვედგა. ახლა კიდე ის ბიუჯეტური ტურისტები კიდე უფრო ბიუჯეტური თანხით ჩამოვიდნენ ხო საქართველოში. თუ კიდე უფრო ცოტას დახარჯავენ მოსახლეობას გასაგებად. რა თქმა უნდა და თუ ჩვენ ამ გადასახადის კომპონენტს შევმცირებდით, მაგალითად პრომეთერში 40 ლარი ვარ გადაიხოთ ძალიან სწორი და საინტერესო პრინციპში როგორც ეს თანხა მიემართებოდა კიდევისკენ, ტრანსპორტისკენ, სასტუმროებისკენ, აქ დაიხარჯებოდა და უფრო მეტი мотиваცია შეუქმნით, ხო? გვაქვს კიდე რეკომენდაცია რომ მაგალითად ახალი კადრები ტურიზმში დროებით დააპაუზონ გადამზადება შეაჩერონ, იმიტომ რომ უკვე არსებულ კადრებს აქვთ ნულოვანი სამუშაო რეჟიმი, ანუ ფაქტობრივად აღარ არსებობს სამუშაო და სახელმწიფო უფრო დააზარალებს თქვენ და დიმიათის დემო 60,000 ლარს ხარჯავს ახალი გიდების მომზადებაში და ფიქრობ რომ არ არის გონივრული ნაბიჯი ეს და ფიქრობ გვინდა რომ რაღაცნაირად უფრო წინ გაიხედა ვიდრე თქვათ რაღაცა მერკატიული აზრები შეიძლება წოხდეს იმის რომ აი ჩვენ გიდებს გადავამზადოთ როგორ დაამზადო არსებულსაც არ აქვს სამუშაო ხო ელემენტარული არის კიდე ბევრი ისეთი საკითხი რომელსაც ჭირდება პუნქტობრივად გავლა. ჩვენ არ ვიცით მათი ხედვა. როგორი არის კრიზისულ სიტუაციაში მათი ხედვა და რა იქნება შემდეგ. შეძლებს და ვთქვათ, რამდენ ხანში მოგისმენინ, ან თუნდაც დაიწყებენ განხილვას. ჩვენ მე შოკურ მდგომარეობაში ვარ და ზოგადად მაგრამ თქვენ ასეც საუბრობთ, ახლა ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მით უფრო როცა შემოსავლებს ეხება და ვთქვათ, ძალიან ბევრი ადამიანი შესაძლოა დარჩეს უმუშევარი საერთოდ შემოსავლის გარეშეც. კეთილი. რადგან ჩვენ ვართ გადასახადების განახორციელებელი და ჩვენ გადასახადებით ვაფინანსებთ ესეთ მსხვილ ორგანიზაციებს, ანუ ჩვენ გვჭირდება მათგან კონკრეტული მესიჯების მოსმენა. თუ ისინი როგორ ხედავენ ამ კრიზისში თავიანთ თავს და როლს და რა მესიჯებს აგზავნიან ჩვენთან დაკავშირებით და რას აპირებენ, როცა ეს ყველაფერი გადაივლის. ანუ კიდევ ერთხელ მიმართავ, ძალიან კარგი ადამიანები მუშაობენ, პროფესიონალები არიან, ვესალმები თითოეულ მათგანს. მადლობა იმ თანამშრომლებს, რომლებიც ეიდგნენ ფრონტზე ეგრეთ წოდებულზე და ტურისტებს აწოდებდნენ ინფორმაციას მიუხედავად ასეთი ეპიდემიური მდგომარეობისა. მადლობა კიდევ ერთხელ ყველა ტურისტული ცენტრის თანამშრომლებს, ვინც მსგავს საინფორმაციო დახმარებას აღმოუჩენდა ჩვენ ტურისტებს და იმედი მაქვს, რომ რაც არის გარკვეული საკითხები, რასაც ვერ თავხდებით, აი იმ საკითხებში იქნება მოძებნილი შეხების წერტილები. ალბათ. და მოკლედ ლაშა ბოლო კითხვა და უნდა დავასრულოთ. ტურისტები, ვინც ახლა მესმის რომ ძალიან ცოტაა ეს კითხვა ჩვენ ტატო ლილუაშვილსაც დავუსვით იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელს. აი თქვენც გაქვთ უშუალო შეხება, ხომ არ ითხოვენ რა იმას უფრო თქვა სხვა სახის დახმარებას ან ზოგადად რა ბევრი აღარ არის ტურისტები, მაგრამ ხომ არიან აი პირადად მეც შევხვდენ დღეს ქუჩაში. აი მაგალითად ყველა დაძაბული ვართ, თვითონაც ძალიან დამფრთხალი არიან. აი მაგალითად ახლა გამახსენეთ არის ძალიან სწორი მიდგომა საჭირო ახლა თუნდაც იმ ტურისტებთანაც, ვინც ჯერჯერობით ვერ მოახერხეს და ვერ დატოვეს ქვეყანა. ეს დავამატებდი. აი ახლა ვახსენეთ, რომ ჩვენ უფრო ადრე ვწერდით ამის შესახებ და პრობლემა იყო ეს ყოველივე ხო? მათგან ვისმენდით, რომ პირიქით ზდა იყო ტურისტები. ანუ ეს არა მიზნობრივი სიგნალებს აგზავნიდნენ რა. და რაღაც ფიქრობ, რომ არ იყო ადეკვატური სიგნალების გაგზავნა. აი ჩვენ უფრო მეტ ტურისტები მივიღეთ. მაშინ როცა ვწერით, რომ პირიქით ხალხო უკვე არის პრობლემა ამას დაკავშირებით. ვინც ჩამოდიოდა საქართველოში ხო, ქუთაისში, ვისაც გვხვდებოდით ამ პერიოდში, აი ერთი კვირისი 10 დღისი ტურისტი, რატო ჩამოვიდნენ საქართველოში? ისინი ამბობდნენ, რომ აი იტალიაში, საფრანგეთში, შვედეთში იყო პრობლემა ვირუსთან დაკავშირებით. შეეშინა და გადააცვალნენ საქართველოზე ეს ბილეთი. ანუ ჩვენ შეგვიძლია აი ეს ქცევა ტურისტის სავარაუდოდ გამოვიყენოთ ჩვენი სარეკლამო კამპანიებისთვის, რომ პოსტკრიზისული პერიოდის შემდეგ გავაგზავნოთ პოზიტიურ მესიჯები და ისინი აქეთ ჩამოვიდნენ. თქვა თქვენ თუ გაქვთ რაიმე შეფასება ინფორმაცია, ხომ არ გთხოვენ რაიმე სახის დახმარებას? ჯერჯერობით ყველას დავაგზავნეთ, შეწყობინებები რომ დატოვონ
ყველანაირი ხერხით და საშუალებით, თუ თავიანთ ქალაქში არ არის ფრენდა, მაგალითად სხვა ქვეყნის გავლით გადაფრინდნენ დროულად, ან თუ რჩებიან ამ შესახებ შეგვატყობენ და ჩვენ შესაბამის სასაფროს შევატყობენ. კითხვა დაჭირდება დახმარება, რა თქმა უნდა, აღმოუჩენთ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა ბერეკაშვილი გახდათ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ მსგავსი სამოქალაქო აქტიურობისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უფრო როცა ქვეყანა საერთო საფრთხის წინააღმდეგ ერთად იბრძვის. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ეთერში ბრუნდებით. და ჩვენი პირდაპირ ეთერში ბრუნდებით, როგორც გადაცემის დასაწყისში უკვე გითხარით, დღეს ერთგვარად ნახევრად, ასე რომ ვთქვა, დისტანციურ რეჟიმში გვიწევს მუშაობა. გადაცემის მეორე ბლოკში სრულად შემოგთავაზებთ დისტანციური პრინციპით ჩაწერილ კომენტარებს. გოჩა გიორგიძე იმერეთის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი ახლა მოგვაწვდის ინფორმაციას იმერეთში არსებული საკარანტინო ზონების შესახებ, თუმცა მანამ სანამ ბატონ გოჩას მოვისმენთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, საქართველოში ამჟამად 33 დადასტურებული შემთხვევა გახლავთ დაფიქსირებული, კარანტინში იმყოფება 1008 მოქალაქე, ასევე თვითიზოლაციაში, პრინციპში თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეების რიცხვი ისევე როგორც დაახლოებით 9 საათის კიდევ ერთხელ გადაახლა და შეიცვალა კარანტინში არსებული მოქალაქეების რაოდენობის მონაცემები. ბატონ გოჩა გიორგიძე იმერეთში არსებული საკარანტინო ზონების შესახებ გვაწვდის ინფორმაციას. შემთხვევების რაოდენობა სულ იცით, რომ დადასტურებული არის დღეს საქართველოში 33. აქედან იმერეთის არც ერთი შემთხვევა არ აქვს იმერეთში დადასტურებული. გუშინ როგორც იცით, ასევე დაემართა ერთი აჭარის დადასტურებული შემთხვევა, რომელიც ასევე შემოტანილი შემთხვევაა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ზოგადად იმ პრევენციულ შემაკავებელ ღონისძიებებს, რაც ხორციელდება ისევ და ისევ ქუთაისში და კერძოდ იმერეთში უბრალოდ გახსნილია უკვე 3 საკარანტინო სივრცე, ეს არის ხალხურ სანატორიუმში, ასევე საერმეში, ბაღდათის რაიონში და საჩხერის რაიონში მესამე ზონა. სამივე ამ დაწესებულებებში ყავს განთავსებული ის პირები, რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში სხვადასხვა რისკის შემცველი ქვეყნებიდან, ეს არის იტალიისგან ჩამოსული საქართველოს მოქალაქეები, საფრანგეთიდან ჩამოსული და გერმანიიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქეები. ხალხობაში ამჟამად ყავს დილის მონაცემებით იყო 103 პირი განთავსებული ბინადარი. საიმეში 44 ბინადარი, რომელიც გუშინ საღამოს და დღესდილად იქნან გადაყვანილი საირმის საიზოლაციო ზონაში, ხოლო საჩხერეში 29 პირი. ჯანმრთელობის ყოველდღიურად მონიტორინგდება, ყოველდღიურად მოწმდება, არის აბსოლუტურად ნორმალური მშვიდი ვითარება, მომსახურება და სერვისი არის მაქსიმალურად კომფორტული და უზრუნველყოფილი, მათ შორის სამედიცინო მომსახურების კუთხითაც მუდმივად არიან პასუხისმგებელი სამედიცინო პერსონალი ადგილზე, რომელიც ყოველდღიურად თერმოსკრინინგს უტარებს ამ ადამიანებს, კრებს მათი ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას და შესაბამისად საჭიროებიდან გამომდინარე გეგმავს და ახორციელებს რეფერალს მშულ პაციენტებთან დაკავშირებით. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ამ წუთისათვის რა თქმა უნდა ვითარება მთლიანად მთელს ევროპაში და მსოფლიოს მასშტაბით ერთადერთი სტაბილურობისაკენ მდგომარეობა მიდის ჩინეთის რესპუბლიკაში, სხვა ყველგან წავდება ვითარება და ამ ფონზე შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს და ქართული მხარე ამ მაქსიმალურად ეფექტური ღონისძიებების ხარჯზე ჯერ კიდევ ვინარჩუნებთ იმ მდგომარეობას, რაც რეალურად გვაქვს და ეს არის მხოლოდ 33 შემთხვევა. თუმცა ვერავინ ვერ ვიტყვით რა მდგომარეობა იქნება ახლო მომავალში, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ კიდეც მაქსიმუმ იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობა დავიცვათ ამ დაავადებისაგან. მოკლედ ასეთია ზოგადი მდგომარეობა ქუთაისსა და იმერეთში, როგორც გოჩა გიორგიძის მოусმინეთ, იმერეთში 3 საკარანტინო ზონა ამ დროისთვის შესაძლოა გახდეს საჭირო დამატებაც, თუმცა იმედი ვიქონიათ, რომ არ დაგჭირდება დამატებითი საკარანტინო ზონების გახსნა და საჩხერის საკარანტინო ზონაში მყოფება ჩვენი კოლეგა, მთავარის კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე. ირაკლის კარანტინში 2 კვირი ცხოვრება მოუწია იმის გამო, რომ ერთ-ერთ მის რესპონდენტს ოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს
დაუდასტურდა COVID-19 ვირუსი, ირაკლი, რა თქმა უნდა, ყველა წესის დაცვით იმუშავა მასთან, თუმცა მაინც სიფრთხილის გამო ის 2 კვირა კარანტინის ზონაში იქნება. ირაკლის ჩამთვალობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის ძალიან კარგი, დამაკმაყოფილებელი და კარგი, მას არ აღენიშნება არც ერთი სიმპტომი. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ირაკლი 2 კვირა და ძალიან დიდ ხანს იქნება კარგად და არანაირი საფრთხე მას ვირუსის კუთხით არ დაემუქრება. ახლა თავად ირაკლის მოვისმინოთ ზოგადად როგორი სიტუაციაა საკარანტინო ზონაში. მე-6 დღეა საჩხერის საკარანტინო სივრცეში ვიმყოფები, თავიდან როცა შემოგვიყვანეს, ვიყავით 41 ადამიანი, მას შემდეგ დრო გადის და ეტაპობრივად სხვადასხვა ადამიანებს გადით 2 კვირიანი საკარანტინო დრო და ისინი ეტაპობრივად ბუნებრივია ავტომატურად გადიან საკარანტინო სივრციდან. ამ ეტაპზე დარჩენილი ვართ 29 ადამიანი. შეიძლება ითქვას, რომ პირობებს რაც შეეხება არის მართლაც რომ იდეალური სიტუაცია, არის სამჯერად იყვება, არის მცირე ზომის დესერტი, მოკლედ დათვლილი არის კალორაჟი და რაც შეიძლება რომ ადამიანმა მიიღოს მეტნაკლებად ყველაფერი არის. ყურადღებაც მეტნაკლებად არის მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ ვართ. დილით და საღამოს მიმდინარეობს ტემპერატურის გაზომვა. ამ ეტაპზე საბედნიეროდ მე მაქვს ტემპერატურა 36.4 და ასე იყო გასული 1 კვირის განმავლობაში და იმედია მომდევნო 1 კვირაც ესე გაგრძელდება. ასევე ამავე სასტუმროში იმყოფება ჩემი ოპერატორი, ოღონდ გვერდით ნომერში, მასაც არ აქვს საგანგაშო ტემპერატურა, მისი სხეულის ტემპერატურა არ აჭარბებს 37 გრადუსს საბედნიეროდ და ესე ყოველ საღამოს ჩვენ ურეკავთ ესე ტელეფონით დისტანციურად რეცეპშენს და ვეუბნებით ჩვენი სხეულის ტემპერატურას. თუ ისინი ჩატვლიან საჭიროდ რომ ჩვენი ტემპერატურა არის საგანგაშო, ამის შემდეგ უკვე დაუკავშირდებიან საჩხერის სამედიცინო ცენტრს და შეიძლება უარეს შემთხვევაში უკვე მოხდეს ჩვენი გადაყვანა სასტუმროდან საავადმყოფოში. მე რაც ვარ აქ ჯერჯერობით არც ერთი პირი საავადმყოფოში არ გადაუყვანიათ პირიქით, ეს ადამიანები უკვე ასრულებენ 2 კვირიან ვადას და მიდიან სახლში, არც ერთ მათგანს არ დადასტურებია კორონავირუსისთვის დამახასიათებელი რაიმე სიმპტომი. კითხვაზე იმის შესახებ გამიკეთეს თუ არა ანალიზი და ამას ბევრი მისვამ სოციალურ ქსელში, ამ კითხვას ანალიზი ჩემთვის არ გაუკეთებიათ, მედიკოსებმა მითხრეს, რომ ანალიზებს უკეთებენ ადამიანს, რომელსაც აქვს საეჭვო სიმპტომები, ანუ ყელის ტკივილი, თავის ტკივილი და სხვადასხვა სიმპტომები. მე რადგან არანაირი სიმპტომი არ დამიფიქსირდა, შესაბამისად არც ანალიზი არ გამიკეთეს. ასევე არის ჩემი ოპერატორიც, მასაც მისთვისაც არანაირი ანალიზი არ გაუკეთებ. რაც შეეხება ოთახის დასუფთავებას, მე როდესაც აქ შემოვედი, დამხვდა უკვე დამუშავებული ოთახი, რომელიც სადეზინფექციო ხსნარით იყო დამუშავებული, რადგან ბუნებრივია ჩემამდე კიდევ სხვა პირი იქნებოდა აი ამ სასტუმროში და აუცილებელი იყო დამუშავება. აქ დამხვდა შეფუთული აქანდაზი, შეფუთული ცოცხი, ეგრეთ წოდებული იატაკის ჯოხი და როგორც მე მივხვდი, ანუ ამ პერიოდის განმავლობაში მე უნდა მივხედო ამ ჩემს ოთახს. შემდეგ უკვე როდესაც მე დავტოვებ აი ამ საკარანტინო სივრცეს, სავარაუდოდ აი ამ ნივთებს, ერთჯერად ნივთებს უკვე გადაყრიან და სხვა ადამიანს, სხვა ახალ და შეფუთულ ნივთებს დაახვედრებენ. რაც შეეხება საჭმლის მოწოდებას, კარზე გვიკაკუნებენ და როდესაც რამდენიმე წამში კარს გავაღებთ, უკვე ადამიანი აღარ ხვდება, კარის სახელურზე ჩამოკიდებული არის ცელოფანი, რომელშიც არის მოთავსებული საჭმელი, საუზმე, სადილი და ვახშამი. ეს ხდება დღეში 3 ჯერ. საყოფაცხოვრებო ნარჩენებს რაც შეეხება, საღამოს ის უნდა გადგა გარეთ და შემდეგ ჩამოივლის სპეცადამიანი, სპეცფორმაში ჩაცმული ადამიანი და აიღებს აი ამ ნარჩენებს. ანუ მე არანაირი შეხება და კომუნიკაცია არ მაქვს სხვა პირებთან, ანუ ჩვენ აი ამ სასტუმროში მყოფ ადამიანებს არც ერთს არ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ ვართ აი ამ სასტუმროში. უბრალოდ რადგან ჩემი ოპერატორიც ჩემთან ერთად იყო, აქედან გამომდინარე ვიცი, რომ ამ სასტუმროში ასევე კიდევ ერთი პაციენტი არის ჩემი ოპერატორი თორემ. ჩვენ ვართ ჩაკეტილი ოთახებში, ოთახიდან გასვლის უფლება არ აქვს, შესაბამისად არც ერთმანეთთან არ აქვს რაიმე კომუნიკაცია. არც აქ პერსონალთან არ აქვს ესე ანუ პირდაპირ შეხება არც ერთ პირთან არ აქვს. ყველაფერი ესე დგება, კომუნიკაცია დგება ტელეფონით. ვუსურვებთ ირაკლის და ყველა მოქალაქეს, ვინც საკარანტინო ზონაში მყოფება, რაც შეიძლება სწრაფად, ანუ მოცემულ ვადაში დატოვოს საკარანტინო ზონები და დატოვოს სრულად ჯანმრთელებმა და ასევე ყველა
ყველა ადამიანს, ვისაც ამ დროისთვის აქვს სადასტურებული კორონავირუსი, უსურვებთ, რომ ძალიან მალე გამოჯამთელდეს. მოკლედ, ჩვენც ვემორჩილებით, რა თქმა უნდა, წესებს, ზოგადი გაიდლაინები, მე უკვე გითხარით გადაცემის დასაწყისში, რომ მედიაც გაიდლაინების მიხედვით მუშაობს, ჩვენ ყველა წესის დაცვით ვეცდებით, რომ ვიმუშაოთ, ასევე თუ კი საჭირო იქნება გადავალთ კარანტინშიც, ასე ძალიან მშვიდად ყველამ ერთად უნდა დავიცვათ ყველა წესი, რასაც დღეს მედიკოსები იძლევიან და რაც შეიძლება მშვიდად და პანიკის გარეშე, ოღონდ რა თქმა უნდა, ძალიან ფრთხილად გადავლახოთ ეს საფრთხე. ეხლა კიდევ ერთი წესის და ასე რომ ვთქვათ, გაიდლაინის შესახებ რეკომენდაცია და უკვე აკრძალვათ, რაც საქართველოს მთავრობამ გასცა, როგორც ჩვენმა მაყურებელმა იცის, სკოლებში და სკოლამდელ დაწესებულებებში სწავლება ჯერჯერობით შეწყვეტილია 1 აპრილამდე, თუმცა არ გამორიცხავს განათლების სამინისტრო რეკომენდაციების, ჯანდაცვის რეკომენდაციების გათვალისწინებით არ დადეგები კიდევ გააგრძელდეს და რაც შეეხება ქუთაისში არსებულ სკოლებსა და ბაღებში მდგომარეობას, მოხდა თუ არა შენობების დეზინფექცირება, აპირებენ თუ არა სხვა დამატებითი ღონისძიებების გატარებას, რესურს ცენტრის ხელმძღვანელი და ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი გვესაუბრება. შეეხება დეზინფექცია, ჩვენ ესე როგორც 2-დან დაიწყო არ დადეგები 16 მარტამდე. ამ პერიოდში ჩვენ გავაკეთეთ ყველა ბაღის დეზინფექცია, სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა, შესაბამისი ხსნარებით, შესაბამის სამსახურმა გააკეთა და ჩვენ 16 მარტს უკვე მზად ვიყავით, რომ დაგვეწყო სასწავლო პროცესი. ამ მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე გადაიწია, ესე ვთქვათ, 1 აპრილამდე, აი ამ პერიოდში რაღაცა ესე ვთქვათ, ბაღი იყო დახურული, იქ რამე ესე ვთქვათ, ვირუსის შეჭრა არ იქნებოდა, შესაბამისად სადეზინფექციო სამუშაოები ახლა ჩატარება 16-დან 1 და პერიოდში საჭირო აღარ არის. მოგეხსენებათ, ბაღში არის მალტფოჭადი პროდუქციის და არამალტფოჭადი პროდუქციის. ის რაც მალტფოჭადი პროდუქტი იყო, ესე იგი ყველი, კარაქი, კვერცხი, რომლებიც ასე ვთქვათ 16-მდე ვერ მოიცეს და ჩვენ გადავწყვიტეთ, თუ ეს იყო 6 მარტს დავარიგეთ, ესე ვთქვათ, გაიცა ბაღებიდან, 2 ბაღიდან 65 პერსონალზე, ესენი იყვნენ მრავალშვილიანი დედები და სოციალურად გაუცველი ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ, სოციალურ სამსახურში მოგვეწოდეს სია. შეეხება სხვა პროდუქტებს, ესე იგი, რაც მალტფოჭადი არ იყო და შეიძლება ესე ვთქვათ, შენახულიყო, ეს გამოჩნდა, რომ თექსტში სწავლა დაიწყებოდა, რახან ეს თექსტში სწავლა არ დაიწყო, შესაბამისად გადავწყვიტეთ და ეს დანარჩენი პროდუქტი მერიასთან შესახვევით ხელისუფლება მიიღოს გონივრული გადაწყვეტილება, რომ ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ახლა არიან მოხუცები და სათნოებისას გადაეცემა და ეს პროცესი დაიწყო, ესე ვთქვათ, აქ იგულისხმება ბოსტნეული და ვაში. ამაში განმეორებული რეკომენდაცია ამ ეტაპისთვის არის განსახორციელებლად, რათა მოხდეს მასწავლებლებს დირექციასა და მასწავლებლებს შორის უწყვეტი კავშირი ამ ხნის განმავლობაში. ეს შეიძლება განპირობებული იყოს ინდივიდუალური საჭიროებიდან გამომდინარე, ანუ მე ყველა სკოლამ თავისი რესურსიდან გამომდინარე შეიძლება მოამზადოს და მიაწოდოს შესაბამისი მასალები, როგორც საგნობრივ ჭრილში, ასევე გარკვეულად გამჭველი კომპეტენციის გასავითარებლად მოსწავლეებს, რომელიც შეიძლება იყოს როგორც საკითხავი ლიტერატურით, შემეცნებითი აქტივობებით, კვლევითი პროექტები, ონლაინ პლატფორმები, სხვადასხვა ელექტრონულად მასალები, რომლებიც შეიძლება იყოს გამოყენებული, ასევე თემატური დავალებები და სხვადასხვა უსახჭოებები, რომელიც შეიძლება ინდივიდუალურად განახორციელოს მასწავლებლებმა. რაც შეეხება უშუალოდ საკომუნიკაციო ქსელები, გარკვეულ და მასშტაბებად უკვე შექმნილი აქვს ჩატის სახით, რომლებიც ახორციელებენ მოსწავლეებთან ინდივიდუალურ არის ვიდეო აუდიო ჩანაწერები, არის სხვადასხვა სახით, მაგრამ ეს არ მოიცავს ეროვნულ სასწავლო გეგმით განსაზღვრულ რაიმე სასწავლო კურსის დაძლევას. და სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან რთული მდგომარეობა რჩება იტალიაში. ბოლო მონაცემებით, ბოლო დღე-ღამის განმავლობაში იტალიაში ახალი კორონავირუსის შედეგად გარდაიცვალა 359 ადამიანი. მთლიანობაში გარდაცვლილთა რაოდენობამ 2158 შეადგინა. ამავე პერიოდში იტალიაში დაინფიცირების 3233 შემთხვევაა დაფიქსირებული, შესაბამისად ქვეყანაში საერთო ჯამში ვირუსით დაინფიცირების 27980 შემთხვევაა დადასტურებული, რაც შეეხება გამოჯამთელებულთა რიცხვს, მათი რაოდენობა 2759 შეადგენს.
ჩვენს მაყურებელს მოახსენება, რომ ჯერ კიდევ იტალიაში საკმაოდ დიდი ნაწილი პრინციპში ქართველი იმიგრანტების არჩევიან. ნაწილი ამბობს, რომ მათ არ სურდათ სამშობლოში დაბრუნება ამ ეტაპზე, ხოლო ნაწილი ამბობს, რომ ვერ მოახერხეს. და რა სიტუაციაში არიან ქართველი იმიგრანტები იტალიაში? ახლა ჩვენ იტალიიდან ქალბატონი მაია მაღლაფერიძე გვერდება. მდგომარეობა გახლავთ უცვლელი. შაბათი და კვირა ლომბარდიაში მართლა პიკი იყო. ინფორმაციით დაახლოებით მარტო ლომბარდიაში გარდაცვლილია დაახლოებით 292 ადამიანი. რა თქმა უნდა, იზრდება გამოჯამრთელებულთა რიცხვი, მაგრამ ამავე დროს თანდათანობით ისევ და ისევ მატულობს დაინფიცირებულთა რიცხვი. ეს გამოიწვია მან, რომ თავიდანვე იზოლაციაში არ იყო ხალხი, არ დაიცვეს ის, რასაც მოუწოდებდა მთავრობა, ხელისუფლება, მაგრამ ახლა როგორც იცით, ძალიან გამკაცდა კანონები და თითქმის ხალხს ვერ ნახავთ ქუჩაში. წარიელია, დგას მხოლოდ მანქანები და კანტიკუნდა თუ ვინმე გაივლის ალბათ ან სადმე საყიდლად მიდის ან აფრიაკში, ან შეიძლება ვინმე სამსახურში, მაგრამ ეხლა ყველა ონლაინ რეჟიმში მუშაობს. თუ ერთი სიტყვით შაბათი და კვირა ბოლო მონაცემებით შემიძლია ეკითხრათ, რომ პიკს მიაღწია. და ვინმეს რავე დაჭირდეს ამ სახელმწიფოში. საუბარი მაქვს ჯანმრთელობის კუთხით. არ არსებობს ხალხო, გინდ კონდეს საბუთი, გინდ არა. საკმარისია მიმართო ექიმს, რომ ისინი ყველანაირად გეხმარებიან. კარანტინი რას გასაზღვრავს ახლა? ფაქტიურად დაგეგმილია ყველაფერი. მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ აფრიაკები და სუპერმარკეტები, სასურსათო მაღაზიები, ვისაც აქვს სამსახური და აუცილებლად უნდა წავიდეს სპეციალური მოდული ქვია, ფორმა არის ასეთი, რომელიც უნდა შეავსო, იმიტომ რომ კარაბინიერები, პოლიცია აჩერებს ქუჩაში და ეუბნებიან, რატომ მიდიხარ გარეთ, რატომ გადაადგილდები. თუ ამას წარადგენ, შენ ამბობ სამსახურში მივდივარ, ან გიწერია იქ, რომ შენ მიდიხარ აგერს, უნდა მოიტანო სახლში საჭმელი, ისინი თავისუფლად გიშვებენ, თორემ ისე შეუძლებელია აქ ასე გამოხვიდე, წახვიდე ამ თავიდან იმ თავში, როგორც ადრე დადიოდნენ, ასე არ არის. თულია, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც მეხუთე კვირა დაიწყო, აგერ ადამიანს უცახაერი მენატრება, ხანდახან კი გავდივარ აქვე აივანზე, თუმცა შემიძლია ახლა ესოში გავიდე, ესე წრე დავარყა, მაგრამ ესე წრეს ბევრი იმაშობა ხომ მოსახლეობა გამოდის და მაინც ვერ იდები, იცით, ოჯახის წევრს მოხუცებულია თუ ახალგაზრდა ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება აიკიდო ეს ვირუსი. შეეხება ის, რომ ჩვენ სახელმწიფო საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებენ, ამაშიდაც ვერ დაგეთანხმებით. იცით, რამდენიმეჯერ დაანონსეს, დაწერეს, დაურეკეს კიდეც ხალხს, რომ ვინც ახართ უმუშევარი. ვისაც საბუთები არ აქვს, დარეკეთ ხაზზე, საქართველოს დაჩოში, ხალხი უნდა შეიკრიბოს ხომასე ახლა. თითოეულ ადამიანის გამო, ახლა რეის აფხელავი იმას, რა თვითფრინავს, ვინ დაიქირა, რას ამბობს. უნდა შეიკრიბოს, ეს ხალხი, ვინც არიან უმუშევარი დარჩენილები, განსაკუთრებით მხედველობაში მყავს უსაბუთოები. თორე აქ ისეთი წესი არის, საბუთიანი ვინც არის და ვინც რჩება სამსახურის გარეშე, აბსოლუტურად ყველანი იმ CIS-ზე ქვია სპეციალური დაზღვევა არის, უმუშევრობის თანხას გიხდიათ. რა თქმა უნდა, გამომდინარე იმისა, რამდენი ხანი გაქვს ნამუშევარი და ხელფასი რამდენი ქონდა, მაგრამ როგორც ასეთი, რომ უფულოდ დაგტოვოს ამ სახელმწიფოს, ეს არის შეუძლებელი. და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ექიმის რჩევა ინფექციონისტი არჩილ ჯალაღონია ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფოს ინფექციური განყოფილების ხელმძღვანელი. ბატონო მარჩილმა ამ დროისთვის სტუდიაში მოსვლა ვერ მოახერხა, ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის არ იქნება უცხო, რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ ექიმები ძალიან რთულ რეჟიმში მუშაობენ. ჩვენ რამდენიმე წუთის წინას ველაპარაკეთ ბატონ არჩილს, მაგრამ როგორც აღნიშნა, პაციენტებს ძალიან სჭირდებათ ახლა ექიმი ადგილზე, ამიტომ დღის განმავლობაში არჩილმა მოახერხა და სტუდიაში იყო ჩვენთან სტუმრად, ჩვენ მოკლე მონაკვეთი ჩავწერეთ. მოვისმინეთ მისგან კიდევ ერთხელ რჩევები და რეკომენდაციები, როგორი არის პრევენცია და ზოგადად დახასიათება ვირუსის, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ერთმანეთის და საკუთარი ჯანმრთელობა. როცა საქმე გვაქვს ინფექციასთან ზოგადად, ინფექციის წინასწარი განსაზღვრა
100% როგორ იქნება, რა იქნება ხვალანზე, არც ერთ ჯანდაცვის ორგანიზაციას, არც ერთ ქვეყნისას ჯანდაცვის სისტემას არ შეუძლია განსაზღვროს. თუმცა ხდება გამოცდილების გაზიარება სხვა სახელმწიფოების მხრიდან შესაბამისად თუ სხვა ქვეყნებში გაიზარდა შემთხვევები არ არის გამორიცხული რომ ჩვენს ქვეყანაშიც გაიზარდეს ლოგიკასთან ახლოს არის მაგრამ იმის გულისთვის რომ ეს არ მოხდეს ამისთვის უნდა გავაკეთოთ რაღაცეები სახელმწიფომაც მედიცინის მუშაკებმაც და საზოგადოებამაც და ეს რისკები დავიყვანოთ მინიმუმამდე ამ ეტაპზე რაც კეთდება პირდაპირ გეტყვით არაექიმი როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე ჩემი ქვეყნის ისტორიის მცოდნე და ვიცი რა სიტუაციაცაა ქვეყანაში და საიდან მოვდივარ და ახლა სადავარ ის რასაც მე უყურებ და ხდება ჩემს მოლოდინს გადააჭარბა სიმართლე რო გითხრათ კარგი კუთხით ანუ ქვეყანა იმაზე უკეთ დახვდა ამ ინფექციას საზოგადოებაც და მთლიანად ყველა თითოეული ადამიანი ვიდრე მე მეგონა მაგალითად 3 თვით უკან თუ გადავახოთ ახლა ჩვენს ისტორიას 3 თვით ადრე და ვინმეს კითხვა რო დაესვა ჩემთვის როგორ წარმოგიდგენია საქართველოში როგორ დახვდება საქართველოს ამ ვირუსს ჯანდაცვის სისტემა მოსახლეობა და ასე შემდეგ ვერ ვიწინასწარმეტყველებდი ისეთ კარგ შედეგებს რა შედეგებსაც მე ახლა ვუყურებ. აი გართულებით წარმოგიდგენიათ ადამიანი შემოსულია ამ შემთხვევაში კი ბატონო დაასრულეთ და აი წარმოგიდგენიათ ადამიანი შემოსულია და 18 საათში პასუხი მაქვს. ეს არის ჩვენს ქვეყანას აქვს ერთი ძალიან დიდი ასე რომ ვთქვათ პლუსი და უპირატესობა ფორა მოდი ამ სიტყვას ვიხმარ, იმიტომ რომ ვართ პატარა ქვეყანა, მობილურად ხდება ყველაფერი. აი ერთი ნათქვამი და უცებ რაღაცები ხდება. თავარია რომ ადამიანებმა ჩვენ თვითონ მოქალაქეებმა არ გავართულოთ ეს სიტუაცია. თქვენ არ შეიძლება პრინციპში ყველა ექიმი ამას უზვამს ხას რომ არავინ არ იცის თქვა რა შეიძლება რამდენი შეიძლება მოიმატოს ან რამდენად იმიტომ მაგრამ აი ეს უნდა აი ამ კითხვაზე რატოს არის პასუხი? იმიტომ რომ თვითონ ვირუსი არაა ჩამოყალიბებული მუტირებს ახლაც და არავინ არ იცის რა იქნება ხვალ. კი. თქვენ როგორ თქვით? კიდევ ერთხელ დამოშვიდეთ ჩვენი მაყურებელი. რამდენად შეხვდება ამას უკვე ჯანდაცვის სისტემა მზად აი იგივე საუბარია ჰოსპიტალურ ქსელზეც აქ არის უკვე სპეციალური განკარგულებები გაცემული მათ შორის პრემიერის საკოორდინაციო საბჭო პრინციპში ჩასულ მთავრობა მუშაობს. აი თუნდაც ქუთაისის პირობებზე ქუთაისში რა სიტუაცია შეიძლება გვექნეს მსგავს პირობებში? მან ხედვა მომავალში რა შეიძლება გაკეთდეს უკეთესობისგან ალბათ თუ შემთხვევების რაოდენობა გაიზარდა თუ მომართვიანობა გაიზრდება თუ ამ შემთხვევაში სიტუაცია წავა იქითკენ რომ შემთხვევების რაოდენობა იქნება მაღალი ამ შემთხვევაში დარწმუნებულია რომ სახელმწიფო დამატებით კიდევ გამოყოფს სავადმყოფოებს რაოდენობას გაზრდის, რომლებიც კონკრეტულად ამ კონტინგენტის პაციენტებს მიიღებენ და ანუ მოხდება მათი მოთავსება, დაკვირვება, მკურნალობა და ასე შემდეგ. და ამაზე დაწყებულიც არის მთავრობის ხდომა უყურე, იქ იყო ამაზე საუბარი, რომ კერძო სექტორზე ხო ზედმეტია საუბარი, კერძო სექტორმა ისეთი რაღაცები აკეთა და გააკეთა და ნახე, რომ მოგითხრა სიმართლე მეამაყება რომ ამ ქვეყანაში ვარ არ ველოდებოდი იმიტომ რომ უამრავი ბიზნესმენი უამრავი სასტუმროს ასე რომ ვთქვათ ხელმძღვანელობა გამოვიდა ინიციატივით რომ დახმარებოდა სახელმწიფოს მე ვფიქრობ რომ ეს არის რაღაცა რაც უნდა დავინახოთ პირველ რიგში ყველა მოკლედ ასეთი გახლავთ ექიმის რეკომენდაციები კიდევ ერთხელ და რაც მთავარია არა მარტო ექიმის ზოგადად მთავრობის და პირველ რიგში საკუთარი პასუხისმგებლობა საკუთარი თავებისა და საზოგადოების წინაშე რაც შეიძლება ფრთხილად მშვიდად პანიკის გარეშე მაგრამ ყველა წესის დაცვით უნდა შევძლოთ და ყველამ ერთად გადავლახოთ ეს გამოწვევა დავამარცხოთ COVID-19 ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას მადლობა რომ გვიყურეთ მომავალ შეხვედრამდე გეშთობებით ნახვამდის